გონია რომ ადამიანის უფლებების დაცვა და მისი აღიარება არის კაცობრიობის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიგნება და აღიარება, თუმცა მგონია რომ სოციალური და ეკონომიკური თანასწორობის აღიარების გარეშე ყველა სხვა თავისუფლებას და უფლებას უბრალოდ შინაარსი ეკარგება და ხდება ილუზორული, ამიტომ ჩვენ იმ პირობებში, როცა საუბრობთ თანასწორობაზე, დაუშვებელია გამოვრიცხოთ ისეთი ჯგუფები, რომლებიც ყოველდღიურად განიცდიან ჩაგვრას, როგორებიც არიან მაგალითად დასაქმებულები სხვადასხვა ტიპის სამუშაო ადგილებზე და სხვადასხვა სოციალურად მოწყვლადი ჯგუფები. ამდენად გონია რომ დღეს ყველა საზოგადოებაში და მათ შორის საქართველოში ალბათ ყველაზე მწვავედ დგას სწორედ ამ ჯგუფების უფლებებისთვის ბრძოლა როგორც მნიშვნელოვანი საგანი. ამდენად გონია რომ პოლიტიკური ბრძოლის ველი სწორედ დასაქმებულთა, უსახლკაროთა და ამგვარი ჯგუფების ჩაგრული ჯგუფების ბრძოლაზე გადის.